მამა მიხეილ თამარაშვილი იყო სასულიერო პირი, კათოლიკე მღვდელი, რომელსაც სწავლა განათლება აქვს მიღებული სტამბოლის ქართულ სავანეში. შემდეგ ჩამოვიდა საქართველოში, როგორც მღვდელი მოღვაწეობდა და ისტორიულად ვიცით, რომ მან აღ დიდი ხანს ვერ მოახერხა მოღვაწეობა სხვადასხვა პრობლემების გამო და იზოლებული იყო, დაეტოვა საქართველო. საქართველოდან გადახვეწის შემდეგ მან დაიწყო მუშაობა ვატიკანის არქივებში. მოახერხა ის, რომ შევიდა იქ, სადაც იშვიათად რომ ადამიანი შედის ესეთ არქივებში და მოიძია ძალიან ძველი ფაქტები. მიხეილ თამარაშვილი ძალიან ამას აღწერს თავის წიგნში, რომ მე-19 საუკუნიდან შემოდიან მისიონერები, რათა კათოლიკობა გაეძლიერებინათ. და რა ის, რომ მაშინ გაჩნდა კათოლიკობა. ჩვენ ვიყავით, უბრალოდ რომ გაძლიერებულიყო. მე-19 საუკუნის მეორე ნახევარში ასეთი ფაქტი მოხდა, რომ საქართველოში მცხოვრებმა სომეხმა კათოლიკებმა გაგზავნეს ასე ვთქვათ ინფორმაცია მოსკოვში, თითქოს საქართველოში ქართველი კათოლიკები არ არსებობენ. რის შედეგადაც საქართველოს ტერიტორიაზე კათოლიკურ ეკლესიებში აიგრძალა ქართული წირვა-ლოცვა. და ზუსტად თამარაშვილმა აი წიგნში ეს დაასაბუთა, რომ არსებობენ ქართველი კათოლიკები. მოდიან პირველი საუკუნიდან მოყოლებული ის ქრისტიანობა, რომელიც გვერქვა, მე-19 საუკუნეში დაერქვა მას კათოლიკობა და დღემდე ვართ.